au tesatuis care regiuni. Upro guiantel da chuan tuis aflo periodi aisaris sabchota rusetis shemadgenlobashi ertian sabchota kavshiris shemadgenlobashi sadats rogorc esi meore pirvel pirat iqo kholme adgilobrivi eronuli umravlesobis aromadgeneli da მეორე პირად, რა თქმა უნდა, ცეკას მეორე მდივანი უნდა ყოფილიყო აუცილებლად რუსი, რომელიც ფაქტობრივად წარმართავდა კრემლიდან მოსულ ბრძანებებს, მითითებებს და გადასცემდა, ანუ ზედამხედველი იყო პრაქტიკულად ყველა ქმედებისა რესპუბლიკაში. აი იმ პერიოდისთვის, როცა ეს წიგნი იქონებოდა, ასოცი ათასი სული იყო აღრიცხული დაღესტანში. მეორე რაოდენობით, ხა მოსახლეობის რაოდენობით მეორე ადგილზე მყოფი ერთეული, ეს არის დარგუელები იმ პერიოდისთვის. თვითონ ტერმინი დარგუელი მომდინარეობს, ასე ვთქვათ, იმ ტომის, იმ ეთნიკური ერთეულის სიტყვიდან, დარგვა, რაც ნიშნავს კავშირს. და შესაბამისად რუსულის მნიშვნელობით შემოვიდა ეს ტერმინი სამეცნიერო ლიტერატურაში და ფართო ხმარებაში. აქ შემოდიოდა შემდეგი შემდეგი ადმინისტრაციული ერთეულები: ახუშა დარგვა, რომელიც ხუთ საზოგადოებად იყოფოდა, თაგუ მხიურაბა, რაც ნიშნავს მხიურაბა, ეს უკანასკნელი ნიშნავს საზოგადოება, სამხედრო გაერთიანება, ისევე როგორც ვთქვათ, კუნძულში იყო ბოლ ნიშნავდა ჯარ, დარგუელებს, რა თქმა უნდა, თავიანთი კონდათ, მაგრამ ერთობლივი ქმედებისას მათ ისინი იყენებდნენ სწორედ ხუნძურ ენას. წუდახარი, უსიშა, მუხი, მექეგი, რომლებიც ახლო ყოვდგომი დიალექტებით ლაპარაკობენ. მეორე ყაბა დარგვა, ახუშურთან ახლო დიალექტი არის, დარგუს უწმის შემადგენლობაში შედიოდა, მაგრამ 19 საუკუნის ბოლოს, შვიდწლიანი ომის შემდეგ, ის ახუშას დარგვას შეუერთდა. უწმი დარგვა, აი სწორედ ეგან ვახსენეთ, следующий сеса, რა ქვია, შემდეგი თემები შედის ამ შემადგენლობაში: მუირა, ხაბაში, შიბახი, ხაიდაყი და უბახა ხაიდახი, ხუწარი, მაჯალისი, თარქმათი, ხვამურ დარგვა, მეორენაირად ქემურ დარგვა ან ჰამრი. უწმი დარგვას ნაწილს შეადგენდა უწმიების ოჯახის მფარველობის ქვეშ იმყოფებოდა. ურყუმ დარგვა, ანუ ბულხანული, ერთდროს თავისუფალი თემი იყო და შემდეგ მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში ყაზი-ხუმუხის შემადგენლობაში შევიდა. აქ არის, ესე იგი, მოზდევს ამათ ყაზი-ხუმუხები, რომლებიც თავის თავს ლაკებს უწოდებენ, ხშირად ერევად ლაკები და ლეკები, ეს განსხვავებულია, ლეკი ზოგადი ტერმინია მთელ დაღესტნის, ლაკები ეს პრაქტიკულად მონათესავე, ახლო მონათესავე ენა არის დარგუელების და მათ მეზობლად ცხოვრობენ. ხუნძები მათ თუმას უწოდებენ, ახუშელები ულღუნის უწოდებენ, წუდახარელები ულეჩუნს უწოდებენ, ლეზგები იახოლშუს უწოდებენ.
ლეზგები ანუ კიურელები ამას ამაზე მერე ვილაპარაკებ. Mati aș săhele bi uțo mezobeli tome bisa practiculat arariz jejerobit axnili ubravot zogadi termini laki damkvidrda sabolot 30000-amde suliari amas imitom ვამბობთ, ვახსენებთ რაოდენობას, რომ ბოლოს მოვახდინოთ შედარება ამ დემოგრაფიული ცვლილებებისა, რაოდენობრივი თვალსაზრისით რა მდგომარეობა გვაქვს დღეს. კიურელები. კიურე არის ადგილი სამხრეთ დაღესტანში, მზიანი, კარგი ბარი ტერიტორია წარმოადგენს ძირითადად ბარს, ნაწილი ზუსტად ნაწილი არის მთიანი, ფაქტობრივად პარალელი რომ გავავლოთ, გავს კახეთს, მთიანი კახეთი, ხევსურეთი და თუშეთი და თქვათ ალაზნის პირები, ზუსტად ესე არის განლაგებული. Თავისებურ ლინგვისტურ ერთეულს წარმოადგენს ხვის სხვა ერთეულებისაგან განსხვავებით რაოდენობრივად. საინტერესო ადგილას არის მდინარე სამურის ხეობას მიყვება, იწყება მდინარე რუთულის სათავიდან 20 კილომეტრის დაშორებით და ჩრდილოეთი ნაწილი იმაღლინდე არის, ოპელაურ იმაღლინდე, მახვილდი ჰქვია მეორენაირად და ფილიპლის, სოფელ ფილიპლინდე, რომელიც მუხის მაზრაშია. ეს მუხის მაზრა მოიხსენებათ სამხრეთ საქართველოშია და კასპიის ზღვიდან ფაქტობრივად ლეზგები სახლობენ ნუხის მაზრის ჩათვლით. დღევანდელი გათვლებით ეს 200,000-ია. ეს მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ამ წიგნის პირველი აღწერის პერიოდში მათი რაოდენობა რამდენიმე ათეულ ათას აღწევდა. თავიანთ თავს უწოდებენ ლეგებს ან ლეზგებს. ენას უწოდებენ ლეზგი ჭალ. კიურული დაერქვა უსლარის მიერ ჩატარებული კვლევის შემდეგ, მან კიურეში, ამ რეგიონში ჩაიწერა ეს ენა და თავისებურად გამოყო რამდენიმე დიალექტად დაყო, ეს არის კიურე დიალექტი, ახტის დიალექტი, რომლებიც ახლოდგანან ერთმანეთთან. ზემო საზღვრის შემდგომი ერთეული ამათთან ახლობელი, ეს არის რუთული და წახური. შესაბამისად წახურული და რუთული ენები, ახლო მონათესავე ენებია, თუმცა კი გრამატიკული თვალსაზრისით განსხვავდებიან იმითი, რომ აქ არის გრამატიკული ამორენაში, ბოლოს მოხსენებულ ორენაში არის თავისებურება დაღესტნური ენისა გრამატიკული კლასების აღნიშნა. აქვე მიეკუთვნებიან აღულელები, რომლებიც ცხოვრობენ ჭირახ ჩაის და ყურახის ხეობებში.